ჩემი საქმე ეროვნულ ნაკრებში უმეტესწილად არის სისწრაფე და მოქნილობის განვითარება. ჩვენ ვმუშაობთ ერთად, ან მე ჯედი და რამოდენიმე ბიჭი, ვინც აქ არიან კიდე ეროვნულ ნაკრებში ფიზმომზადების დეპარტამენტში. So today what I'm going to do is I'm going to go through a generic program that we implement with our players, and it's not going to get overly scientific, and maybe in a couple of weeks time we can go through the really intricate details later on, but today what I want to do is I want to give ye the resources that you can go back to your clubs and use. ანუ ეხა გავივლით ბაზურ პროგრამას, რაც ეროვნულში გვაქვს და შემდეგ შეხვედრაზე ეხა ეს ბაზური პროგრამა იმისთვის გვინდა, რომ თქვენ სადვილი იყოს თქვათ ეს პროგრამა გადაიტანოთ მეორე კლუბებში და მეორე შემდეგ შეხვედრაზე უფრო დეტალურად ჩავალთ სიღრმეებში ამ ყველაფრის რა. So what we're going to do today is we're going to do an hour of just kind of the ideas behind our speed program, and then we're going to go out to this field and we're going to give you an hour of some of the drills and skills that perhaps you can take away. დღევანდელი ანუ პრეზენტაცია იქნება 1 საათის შიგნით, სადაც შევხედავთ თქვათ რატო გვაქვს ეს პროგრამა, რისთვის ვაკეთებთ კონკრეტულ ვარჯიშებს და ასე შემდეგ. შემდეგ გავალთ გარეთ და გვექნება უკვე პრაქტიკული, სადაც შეგიძლიათ თქვენ ის კონკრეტული ვარჯიშები გადაიტანოთ კლუბში პირდაპირ. And also I talk really fast and no one can understand me, so if you get lost with what I'm saying or anything, it's me. Yeah, you'll get lost. Yeah. საფარდ ლაპარაკობა და მაგრამ თუ რაღაცა ვერ გაიგეთო, მაგრამ მე თუ ვერ გავიგეთ, თქვენ ვერ გაიგებთ თავისთავად ბევრი და მაგიტომ არა უშვის გავიგებთ ყველაფერს. Okay. So with speed, the stuff that we want to do is we want to try and find out what the problem is. So with everybody wants to get faster with our whole program. All the players want to get faster, but we've got to try and understand where does speed and the idea of speed fit in a week. ანუ სწრაფად სირბილი ყველა სპორტსმენს უნდა და ყველას უნდა რომ ისწავლოს და ივარჯიშოს ამაზე, მაგრამ თავარი არის თქვათ გამოვაშკარაოთ რა პრობლემები არის, რატომ აქვს კონკრეტულ მოთამაშეს თქვათ სწრაფის პრობლემა და შემდეგ როგორ ჩავსვათ ეს სწრაფის ვარჯიშები კვირის განმავლობაში. Because even with our own coaching side here, they're always telling us we need faster players, we need faster players. But we've got to understand that trying to improve speed is one of the hardest obstacles in our way in terms of a neural system point of view. And we've got to understand how do we fit that in the week from a recovery point of view to the match day demands where they might be coming in fatigued and hurt or sore, and we're trying to put it into the program. ანუ ჩვენი ცნელების განაც მოდის მესიჯები, რომ ჩვენი მოთამაშეები გვინდა რომ უფრო სწრაფები იყვნენ, უფრო მოქნილები იყვნენ, მაგრამ ეს ყველაფერი არის, ანუ სისწრაფის ვარჯიში ჩასმა სათამაშო და სათამაშო კვირაში არის ძალიან რთული. ეს გამომდინარე იქიდან, რომ მოთამაშეები თამაშთან თამაშამდე ზოგს რაღაცა ტრავმა აქვს, დაღლილობა არის და ზუსტი დრო არის შესარჩევი იმისათვის, რომ ამ ვარჯიშმა რაღაცა შედეგი გამო იყოს სისწრაფის ვარჯიშზე არის ლაპარაკი რა. Okay, so what we our philosophy around speed with the Georgian national team is that it's not just speed. We just don't do speed at certain points of the week or certain points of the year or you know after we've done our condition. We've got to have that implemented throughout the whole week, the whole month and the whole year cycles. ანუ ჩვენი ფილოსოფია სისწრაფის ვარჯიშების არ არის ის, რომ თქვათ კვირაში რაღაცა კონკრეტულ დღეს ერთი ვარჯიში ვახდავსო. ანუ ვცდილობთ, რომ სისწრაფის ვარჯიში კვირის სხვადასხვა დროს და თვეში გაწერილი გვაქვს სხვადასხვა ადგილებში იმისათვის, რომ საუკეთესო დროს იყოს ჩასმული რა. იმიტომ რომ სისწრაფის ვარჯიში მე ანუ ეს არის რა, ეწინააღმდეგება სხვადასხვა ვარჯიშებს რა. ანუ სისწრაფე გამძლეობა ერთად არ შეიძლება და ასე შემდეგ, მაგაც მივალთ რა. So we have it even in our gym session. You see something that we're trying to fix or some challenge that we're trying to improve on in the gym. You see it in our warm-ups, you see it in our mobility, everything that we're trying to do throughout with our, especially with our back three players who we want to be really fast, we can see that implemented in their whole holistic program. ამასთან ერთად კიდევ ეს სისწრაფის ვარჯიშები მარტო მოედნით არ შემოიფარგლება რა. ჩვენ გვაქვს ვარჯიშები დარბაზში, სადაც კონკრეტულ ანუ განსაკუთრებით ხაზის და უკანა ხაზის მოთამაშეებთან დარბაზში უფრო სისწრაფის ვარჯიშებს ვაკეთებთ, რაღაცებს იმუშავებთ, ვასწორებთ გამოსასწორებელი რაც აქვთ პოზიციები მოთამაშეების და მე მოედანზე ცალკე კიდე რა. გახურებებში ცალკე გვაქვს კიდე არიდების ვარჯიშები და სისწრაფების ვარჯიშები ელემენტები. So
question that we're always asked is, why do we want to improve speed and agility? Why do we always, like, I'm trying to understand this, why are we looking after speed? We know speed's got a great advantage to make us get to try line to score more tries, but what is it going to do for us around the park? Because you might have one or two wingers that are really fast and lightning and they score tries, but why do we want their forwards to be faster? Why do we want their centres to be faster? Ანუ კი ყოველას გვინდა რომ სტრაფები ვიყოთ, მაგრამ მიზეზი რატომ არის, თქვა და აი ზოგადად ახლა კრაინი ვიცით რომ დამბოლოებელია და უნდა გაიქცეს სტრაფად და დადოს, მაგრამ დანარჩენ შერკინების მოთამაშეები რატომ გვინდა რომ სტრაფად გარბოდნენ და So would you believe now this is mad would you believe that two out of the four biggest indicators for matches that are won are clean break so breaking through the contact and going the length of field and average carry how many meters per carry ანუ თამაში წარმატებული გუნდის გუნდს რომელსაც აქვს წარმატებული გუნდი არის ის გუნდი რომელსაც აქვს უფრო მეტი სუფთა გაჭრები თქვათ ხელიდან ხელში რო გაიქცევი ვისაც უფრო მეტი აქვს ზოგადად ის გუნდი იმარჯვებს და მეტრი ანუ ბურთით ხელში რამდენი მეტრი გაიარა შენმა მოთამაშე ვისაც უფრო მეტი მეტრები აქვს გავლილი ბურთით ხელში რა თქმა უნდა ის გუნდი იმარჯვებს ზოგადად ეს ყველაფერი სისწრაფესთან არის დაკავშირებული რა კიდევ ერთხელ So 10 meter speed times have been the strength conditioning principle that underpins the average carry. Can you say it again? 10 meter speed time, so improvement in 10 meter speed times will improve average carry. 10 მეტრის სისწრაფის ანუ აჩქარების განვითარება გამოასწორებს საშუალო ვთქვათ ბურთის და ბურთის ტარებას, ბურთის ტარების მეტ მეტრებს გავივლით ხელში ბურთით. ესენი ეს სისტრაფე ვთქვათ 10 მეტრ აქსელერაცია შეეფარდება უფრო ცენტრებს და შერკინების მოთამაშეებს რა მათ უფრო ჭირდებათ ეს And then for clean breaks, our 30 meter times, so improving our 30 meter speed times will improve our chances of making clean breaks. Subta gaჭრები, რადგანაც არის ახლა ლაპარაკი, ეს უკვე ჭირდებათ ხაზის მოთამაშეებს, რომელსაც 30 მეტრის 30 მეტრზე ვავარჯებთ უფრო მეტი რა. So that's for our batteries. უკან ახაზი, თქვათ კრაინები 15. გიორგი ცისკრიძე. და მესამე ხაზელები, როგორც გიორგი ცუცკიძეა, რომელიც ესა სისტემაში ჩვენ ისე გვიყენია რომ სუ გარეთ რჩება რა. გამღვევი მოთამაშე. So we try to answer two questions with our speed philosophy between our multidirectional and our straight speed. ანუ რამოდენიმე კითხვას გავცემთ პასუხს ანუ ორი სისტრაფის რა ანუ მულტიდირექციული ანუ სხვადასხვა მიმართულებით სისტრაფეები და სწორხაზოვანი სისტრაფეებზე რა. The first thing is can we evade the collision? პირველი კითხვა არის რომ შეგვიძლია თუ არა დაჯახებას თავი ავარიდოთ. And the second one is can we win the collision? და მეორე არის შეიძლება თუ არა მოგება შეჯახების. And that's what kind of defines what we're going to train. So agility will be can we evade the collision and we try to make sure that we're good getting good change direction underpinning so in the gym and on the field. ესე იგი მოქნილობას ავარჩევთ იმიტომ რომ ჩვენი მიზანი უნდა იყოს შეჯახების არიდება. Yeah. Could be a very like close skill. And then can we expose them to enough scenarios where they're working on their cognitive reaction or their mental reaction so that they can make specific decisions. მერე უკვე პრობლემა არის და საფიქრალი არის იქ რომ ისეთი სცენარი შეუქმნათ მოთამაშეებს ვარჯიშებში რომ საფიქრალი კონდეთ თქვა წნეხში და არიდებაზე მუშაობა კონდეს მაგას მაგითი რა. And then when we're trying to answer the can we win the collision, we're looking to improve our momentum going into contact like Becker Gorgadze. ანუ მეორე არის უკვე შეგვიძლია თუ არა ანუ კონტაქტის მოგება, აქ უკვე მოდის ანუ კონტაქტის წინ სისტრაფის მატება, მატებაზე მუშაობა. Or if the player is on him, can they power through the contact similar to Zuzu or Levante as well? და მეორე ეს ბექა გორგაძეს ვარიანტი იყო და მეორე ვარიანტი არის ანუ ძალით და ფეთქებადობით გადავლა მოწინააღმდეგეზე რომელიც შეესაბამება ზუზუს მაგალითად და ბუთას. Okay, and then what are the fundamental principles that are going to help improve our agility and our speed in contact? ფუნდამენტური პრინციპები არის, რამოდენიმე შემოგვითხრით, 4-ს შემოგვითხრით ახლა, რომელიც გვჭირდება ამ სისტრაფე არიდებისას. So when we're going through this we look at like the speed and agility but what we're doing today is we're looking at what's on the field but it's also being underpinned by what we're doing in the gym.
ანუ მოედანზე რა თქმა უნდა მთავარი ნაწილი ამ ვარჯიშების მოედანზე კეთდება, მაგრამ აუცილებლად საჭირო არის დარბაზშიც მუშაობა ამ კომპონენტებზე. So when we're trying to focus on change of direction or agility, we're trying to focus on can they accelerate and decelerate in an efficient manner? ან როცა ვლაპარაკობთ მიმართულების შეცვლაზე და არიდებაზე, აქ უნდა ყურადღება მივაქციოთ შეუძლია თუ არა მოთამაშეს სტრაფი აჩქარება და სტრაფი შენელება ამ აჩქარების შემდეგ რა. And have they the single leg strength and the single leg power to be able to do this? Да, აქვს თუ არა მათ საკმარისი ცალფეხზე ძალა და ფეთქებადობა იმისათვის, რომ ეს ყველაფერი შეასრულონ. We'll start developing that through simple hurdle drills in the gym or box jumps or drop jumps. ეს ყველაფერი გვან ამ ყველაფრის გასამვითარებლად დარბაზში ვაკეთებთ, თქვა ბარიერებზე გადახტომას, ხუთებზე შეხტომას, რო ფეთქებადობა განუვითაროთ ამ თამაშებს რა. აქსელერაციის და დისელერაციის ორივეს. ჩქარება შენელება, ია. When we're looking at that kind of cognitive specific decision making, we're trying to create as many drills on the field that are going to challenge the players to enhance those skills. Cognitive strategies ეძახის რა, ეს არის წნეხში გადაწყვეტილების მიღება რა, ანუ მაგას ნიშნავს რა, ამათვის ამათვის მარტივი სათქმელია რა, ჩვენ ცოტა ბევრი სიტყვა გვიხმაროთ მაგისთვის. ამ ეს რო განვავითაროთ, ამისთვის უკვე საჭიროა რომ ვიფიქროთ ცოტა მეტი და შევქნათ ამ პატარ-პატარა თამაშების სახით ისეთი ვარჯიშები, რომ ეს ყველაფერი გამოიყენონ რა. ანუ ეს გადაწყვეტილების მიღება წნეხში და არიდებები წნეხში. And then when we're in the gym, we're looking at developing that power, so that's why you see a lot of our Olympic lifts or explosive jumps. ამის გასანვითარებლად მე უკვე ისა ფეთქებადობის განვითარებისთვის ვიყენებთ ოლიმპიურ აწევებს, შტანგის დარბაზში, კიდეც იგის მიწოლებს და ასე შემდეგ რა. And that's going to influence our acceleration and our boys' ability to be powerful in contact. ეს განავითარებს ჩვენს მოთამაშეებში აქსელერაციას და კონტაქტში უფრო სტრაფები და ძლიერები რო ვიყოთ ამაზე ამას. So yeah, so then we move on to just that speed and where we start and we're looking at. So when we're trying to define speed, we separate it into two categories. We separate it into our acceleration and then we separate it into our max speed or max velocity. ანუ როცა სისტრაფეზე გადავალთ უკვე, ანუ სამუშაოს და ვიწყებთ, უნდა გავყოთ სისტრაფე ორ ნაწილად. ეს არის ერთი პირველი ნაწილი არის აქსელერაცია, და ეს ლაპარაკობდით 1-დან 10 მეტრამდე და მეორე არის fly speed, არის მაქსიმალური სისტრაფე, ოღონდ უკვე გრძელ დისტანციაზე, ქართული შესატყვისი არ ვიცი როგორ არის, 30 მეტრი და შემდეგ არის უკვე ეს fly speed რომელიც არის რა მეორე. And the question that we ask is do players need to do both or does they need to do one? მე რა კითხვა ისმის რა უკვე რა, ანუ მოთამაშეს ორივე ჭირდება თუ მარტო ერთი ჭირდება, როგორც წეღან ვილაპარაკე ჩერკინების მოთამაშეებს განსაკუთრებით პირველ მეორე ხას ჭირდება უფრო 10 მეტრი, უკანა ხას 30 მეტრი და ასე შემდეგ. The answers that we give is that we focus really acceleration with a lot of our big boys and then we'll go on to max velocity with our backs and our fast boys. They'll go on to max velocity as long as they've hit the acceleration that we're looking for. ანუ რაც ახლა ვთქვი, წეღან იგივეს ლაპარაკობს რა, იგივეს გავიმეორებ რა, იგივე თქვა. ანუ 10 მეტრი ჭირდება უფრო დიდ ბიჭებს, ვისაც მასიური ბიჭები ყავს და უფრო გამგლიჯი ბიჭები ყავს, მაგაზე უნდა ვიმუშაოთ, ხოლო ხაზის მოთამაშეები, რომლებსაც უკვე უწევთ მაღალი სისტრაფის დიდ დისტანციებზე სირბილი, მაგათ უკვე უნდა ვამუშაოთ აუცილებლად იმაზეც და იმაზეც რა. So yeah, so we might only get maybe one session of 30 minutes or 35 minutes a week and we've got to use our time effectively. So that's why we have to separate them anyway. But we make sure that we're getting the most out of that. უმეტეს შემთხვევაში ხო ყოველ დაგეგმარებაში ისე არის რომ სადღაც 35-30 წუთი გვაქვს კვირის განმავლობაში ამ სისტრაფის ვარჯიშის გასაკეთებლად, ამიტომ ძალიან დაკვირვებით და ისე დაყოფილად მოგვიწევს ამ ვარჯიშის განაწილება და დაყოფა რომ ყველაფერი მოახვედროთ ამ ვარჯიშში რა, ანუ შესაბამისად შერკინება და ხაზი ეს დიდი ბიჭები და ცოტა სხვა საქმეზე ვინც არიან ცოტა ვთქვათ აი ამ გრძელ დისტანციებზე სისტრაფით ვინც ვარჯიშობენ გაყოფილი და სხვადასხვა პროგრამით ვარჯიშობენ რა ისინი. So what our speed development philosophy is that we work from short distances to long distances. ანუ ფილოსოფია საერთოდ როცა ორივეზე გიწევს მუშაობა არის რომ იწყებ მოკლე დისტანციაზე და მერე გადადიხარ უკვე გრძელ დისტანციებზე რა ამაჩქარებებს. And I'll give you examples of how we load up those short distances. Да, რამოდენმე მაგალითი არის როგორ ანუ წინაღობით როგორ ვამუშავებთ ამ აქსელერაციას რა ანუ აჩქარებას.
So if any of you have seen my work before or anything like that, you'll know I'm a big fan of sled work. Ანუ თუ ვინმე დაკვირვებული ხარ ჩვენ ეროვნულში რას ვაკეთებთ, ჩემთან ერთად გეცოდინებათ, რომ მაგრად მომწონს იმის ციგებზე მუშაობა რა. So and what we tried to work up to before we started doing too much testing was we were big fans of getting ourselves up to 80% body weights on the back of a sled, and I'll show it to you in a second, on a 10 meter sprint. ანუ ამისთვის ჩვენ ვაკეთებდით თქვათ აუდიოდით ტანის წონის 80%-ამდე წინაღობაზე წინაღობამდე, ოღონდ ეს რა თქმა უნდა ნელ-ნელა აუდიოდით იწყებ 55-60%-ით და ნელ-ნელა ადიხარ 80%-ამდე რა. მიწოლა გაკაჩვებოთ რა. We did a huge lot of it, we did loads of it, and we got ourselves up from the prowler pushes to the sleds up to 80% body weights. And then we decided we wanted to test was that the correct weights for the boys, so we did a lot of optimal testing. We did 10 meter times, yeah. Then we did the 80% body weights, uh-huh. And then we wanted to see were we doing the right thing, so we did more testing to see if we were doing the right thing. ანუ გავაკეთებდით 10 მეტრის გატესტვას, ლაზერებით ტესტავდით, მე რომ მუშაობდით ამ ციგებზე და ისევ კიდე ტესტს ვაკეთებდით. იმისათვის რომ შეგვემოწმებია ამანი მუშაობა თუ არ იმუშავა. What we found out was that what we were doing at the start was the right thing to be doing. So Georgians being painting everybody with one brush, they're force-based people, so by doing the 80% body weights we end up developing that strength speed component, and that's what helped us in the long run. Da man ჩვენ შემთხვევაში იმუშავა, ან ქართველებს გენეტიკურად ძლიერი ადამიანები ვართ და ძლიერი მოთამაშეები ყავს, შესაბამისად ამ ციგებზე მუშაობამ გაგვინვითარა ძალის სისწრაფე, რითაც ეს აქსელერაცია, ეს 10 მეტრის აჩქარება მოუმატეს მოთამაშეებმა. But it wasn't only just great for developing that 10 meter acceleration, it was also incredibly important that we were developing that 80% body weight into contact for winning the collisions. ასე ამასთან ერთად ეს არ იყო მარტო ის რომ თქვა სისტრაფეს მოუმატეთ რა, ეს იყო ის რომ ამ 80% თავისი წონით შეეძლოთ მოთამაშეებს აჩქარება გაიგეთებიათ, შესაბამისად ეს წონა რომ მოიხსნებოდათ მოთამაშეებს უფრო მეტი ძალა და ფეთქევადი ძალა ჰქონდათ იმისათვის რომ ეს ერთ-ერთზე შეჯახებები მოეგოთ რა. So and this is just what I've just spoken about for the last 2 minutes. Yeah. That's all right, yeah. Okay. So what's going to, how, this is just a sample of a session that we might do and how we might load it up over 6 weeks. ეს არის მაგალითი ან ვარჯიშის და როგორი იქნება თქვა 6 კვირის განმავლობაში ეს ვარჯიში რა ვიგოსვით. Yeah, so what we do is we don't go overboard on huge amounts of reps and sets. We probably fix ourselves at 2 reps of 4 and we make ourselves up to 2 reps of 6 over that 6 week block. But we want really good quality of work. ანუ თქვენ შეამჩნევთ, რომ ძალიან ბევრი გამეორებები და სერიები არა გვაქვს. ანუ პირველიდან 4 კვირამდე ორი სერია 4 გამეორება გვაქვს. მე 2-დან 5 კვირამდე. So week 2 to week 5? Week 2 to, yeah, and they're just a different 2-დან 5-ამდე და 3-დან 6-ამდე კვირაში ორი სერია 6 გამეორება რა. ეს ლაპარაკია ციგაზე. Okay, so it's a 35 minute session, but the main thing that we want to focus on is that we're not doing speed for the sake of doing speed. So we're not just, it's speed, so it has to be done fast. So if we're not getting the quality rest periods in, we're not actually training speed, we're just training work capacity. ანუ მნიშვნელოვანი კიდე არის ის, რომ სისტრაფეს ვარჯიშის დროს აუცილებელია დიდი დასვენებები რა. ბევრი აკეთებს სისტრაფის ვარჯიშს, დასვენებებს არაძლევს საკმარისად, იმიტომ რომ ის ATP-ს სისტემა, რომელიც პირველ 10 წამში იხარჯება ადამიანში, იმას ჭირდება ცოტა მეტი ხანი აღსადგენად და თუ ამ აღდგენებს კარგად არ აკეთებს, მაშინ უკვე გამოდის ანუ საერთო მოცულობის უ იმას გამძლეობის გაზდის ვარჯიში და არა სისტრაფის ვარჯიში გამოდის ამისგან რა. Yeah. And then when we're doing this set, what I'm trying to use the warm up for is that I'm trying to fix any of the running problems that they might have before, the sprint problems and sprint mechanics that they have. გახურებებში ვცდილობ რომ მაქსიმალურად მათი სისტრაფის მექანიკაზე ვიმუშაო, ვისაც გამოსასწორებელი აქვს თქვა სისტრაფის ტექნიკა, აი ამ დეტალებზე გქონდეს უფრო აქცენტი გადატანილი. So that's where we'll put in like pogos, bounds, all like ankle stiffness and knee drive work.
ბევრი გვაქვს მუშაობა, ანუ კოჩის სიხისტეზე და მუხლის ამოქაჩვაზე და გადახტომებზე და გამის გადახტომებს ვაკეთებთ ამ ყველა დეტალების გათვალისწინებით. ლაპარაკია ირმის ნახტომები, ცალფეხზე ახტომები, მაღლა დაბლა რაღაცა ეგეთი დეტალები. And then when we go into our technical work, I'm trying to use words or phrases as little as possible, but ones that will affect the athlete positively to do the prep. ვცდილობთ რომ მაქსიმალურად გასაგებ ენაზე ველაპარაკოთ ჩვენს მოთამაშეებს და მარტივად მარტივ ენაზე იმისათვის რომ მარტივად გასაგები იყოს მათთვის და გამოსწორება შეეძლოთ ამის შემდეგ რა. So this is Java and Nika going through our work, and they're working on bounce here, getting good knee drive and good contact times. Java and Nika are working on technique. And then when we can get with the backs, we can get more resisted bound works done, and then onto resisted sprints. ხაზის მოთამაშეებს მე რეკომენდებ თქვა წინახობით გადახტომები და მე უკვე ციგი ტაჩკარებები მოდის რა. So we don't try to do anything overly fancy, we just try to do the correct things that are going to give us the biggest bang for buck. ჩვენ არ ვცდილობთ რომ გავაკეთოთ რაღაცა ვარჯიშები, იმას მეცნიერულად გადატვირთული ვარჯიშები, ძალიან მარტივი, მარტივი სტრატეგიით ვმუშაობთ, რომელიც ეფექტურია ჩვენთვის. And we know that when we do speed and there's a lot of rest periods, we've got a lot of coaches getting on to us to do stuff. And that's when we might incorporate some static skill work. ამასთან ერთად როგორც თქვით რა დიდი დასვენებები რო გვაქვს ამ აქვე სერიებს შორის, განმეორებებს შორის, გვყავს მწვრთნელები, რომლებიც ამ დასვენებებს შორის მუშაობენ ამ სტატიკური უნარების ვარჯიშებზე რა, ანუ პასზე, ძირითადად პასზე მიდის ვარჯიში, პასზე, ბურთის დაჭერაზე და ასე შემდეგ რა. The main thing that we're the main reason that we use certain drills like this is that it keeps it very simple. And the drill allows the players to coach themselves and get that biofeedback that they need rather than us giving them loads of information. ეს ვარჯიშები რა უმეტესობა რასაც ვაკეთებთ, ანუ მოთამაშეს ისეთ სიტუაციაში აყენებს, რომ თვითონ აიძულებს, რომ იმუშაოს სწორ ტექნიკაზე. ხა რას ნიშნავს ეს? თუ ციგას ქაჩავ და უკან ხარ გადაკაჩული, შესაბამისად ვერ გარბიხარ, ხო? ანუ ისევ შენი ორგანიზმი გეუბნება, რომ წინ უნდა გადაიხარო და ამითი ჩვენ ნაკლები ლაპარაკი და ნაკლები ის გვიწევს ჩართვა რა, ჩარევა ამ პროცესში. So we know the coaches are giving them a lot of information and we want to get as much out of them as possible. Дорогие მწვრთნელები, ისედაც ძალიან ბევრ ინფორმაციას აძლევენ მოთამაშეებს, ჩვენ კიდე შედეგი გვინდა უფრო მეტი და ნაკლები ლაპარაკინა. Okay, so here's some of the results that that's around us. Yeah. So here's some of the results that we've seen over our time in Georgia over the last 3 years where we've taken maybe it wasn't as good as what we could have got it. And we brought nearly everybody on the verge of world class speed times over 10 meters. ბოლო 3 წლის განმავლობაში ჩვენ მუშაობამ ესეთი შედეგები გამოიღო, ანუ მე რო ავიღოთ რა ვთქვათ 10 მეტრი არის ესეთი სისტემით ორია, ხო 10 მეტრი არის, ანუ ვთქვათ პირველად მე მეორე გატესტვაზე და ბოლო გატესტვაზე რა შედეგები მოგცა ამ ყველაფერმა რა, ანუ ესე ცენტრი, centers, back 3. ხო, ანუ 9 ნომრები, 10 ნომრები, ცენტრები და უკანასკნელი მოთამაშეები არიან ესენი რა. So it's nothing that's groundbreaking. We don't feel like we're trying to reinvent the wheel. We're just trying to do the correct things at the right times throughout the year and we still see massive results. ჩვენ არ ვცდილობთ რომ თქვათ რაღაცა ახალი გამოვიგონოთ მარტივ რაღაცებს, რადგან გამოდგა სწორი რაღაცებიც არის, ვცდილობთ რომ გავაკეთოთ, წლის განმავლობაში ვიმუშაოთ და შედეგი გამოვაქვს ამას რა. So when we're developing our speed as we go along between deciding between acceleration and max velocity or max speed or max velocity, we have to kind of focus on critical things for certain groups. So with the forwards we did a lot of contrast work. ანუ როცა ვმუშაობთ თქვათ რაც ლაპარაკობთ აჩქარებას და მაქსიმალურ სისწრაფეზე, ანუ გაყოფილად ვმუშაობთ რა, მაგალითად შერკინების მოთამაშეები აკეთებენ ბევრ კონტრასტულ ვარჯიშებს, ანუ რას ნიშნავს კონტრასტული ვარჯიშები? მძიმე წინაღობით ვარჯიში, ვარჯის მიბმული მერეს, მერე წინაღობის გარეშე ვარჯიშები რა, ეს არის კონტრასტული ვარჯიში. Yeah. Okay, and then with the backs then we want to start reworking on their running mechanics in the max speed. So we had to do drills where we were using wickets, which I'll go through in a second, and flying tens to start getting up that development of max speed.
ანუ ამ კონტრასტა უბრუნდები კიდევ ერთხელ მაგალითს მოგიყვანთ რა ვთქვა ძიმე ციგას გაკაჩავ და მე 10-20 წამის მერე აკეთებ ციგის გარეშე აჩქარებას რა ეს არის კონტრასტული ვარჯიში ხალის მოთამაშეებს რაც შეიძლებათ ხალის მოთამაშეებზე უფრო მუშაობთ ვთქვა მაქსიმალური სისწრაფის დროს მექანიკაზე მუშაობთ სწორ მექანიკაზე და სწორად გარბოდნენ მაქსიმალური სისწრაფის დროს ამაზე რა ზირთა მაგაზ გვაქვს რამოდენიმე ვარჯიში გვაქვს რასაც განახეთ მე გარეთაც რო გავალ So we could send a flag. You're going to show them outside then. Yeah, exactly. So yeah. One of the things that we saw here when we got really into it was the players were doing some really good stuff, but they were doing the really good stuff vice versa. So they were doing really good acceleration mechanics when they should have been doing max velocity mechanics. Mm-hmm. ანუ მე მოთამაშეები ზოგიერთ მოთამაშეები ყავდა რომლებიც უკუ ღმა აკეთებდნენ რაღაცებს რა ანუ ძალიან კარგი აჩქარების მექანიკა ჰქონდათ როცა ეს მექანიკა უნდა გამოიყენებინათ მაქსიმალური სისწრაფის დროს ეს არის აი რაც ეწერა რა ეს wickets ეს ხასთან არის ძირითადად ესეთი მუშაობა ანუ თეძოს კუთხე და მუხლის ამოტანაზე ვმუშაობთ აქ. This is our flying 10, so they go 10, hollow it out and then they'll bang out them again. ეს არის 10 მეტრი აჩქარება, მეორე 10 მეტრი ეს გადაკატავება, მე ისევ ჩართვა 10 მეტრის აჩქარება რა. ხო. 10 მეტრი მაქსიმალური, შუაში 10 მეტრი ტექნიკაზე მუშაობა და მე ბოლოს ისევ აჩქარება. So just to go back to the wickets, we're spacing them out so the little hurdles are 1.5 meters. ანუ ისე გვაქვს დანაწილებული, რომ ეს პატარა ბარიერები გვაქვს მეტრანახევრით დაშორებული ერთმანეთისგან. And then here we're doing 10, 10 and 10. Meter and a half or half meter? No, so a meter and a half for the wickets. Yeah. And then when we're doing our flying 10s. But that is, ეს მეორე ვარჯიშს როგორც სავაკეთებთ, ეს არის 10 მეტრი, 10 მეტრი, 10 მეტრი. So with the flying 10s, what we did was we did a max acceleration for 10 meters. Then they were up in their upright running postures and they were really focusing on technique without the speed. And then we wanted to reapply that speed in the final 10. And on ბოლო ვარჯიშზე რა პირველი 10 მეტრის აქცელერაცია კეთდება, მერე იმართება მოთამაშე როგორც მაქსიმალური სისწრაფის დროს გარბის და შემდეგ ისევ ჩადის აქცელერაციის პოზიციაზე რა. აჩქარებს. It was a really simple drill that I was just playing around with. That had the biggest bang for buck out of the whole album. Hey, so it's already worked this year, Romel Romel Ward, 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 Romel Okay, so what we wanted to look at is what was going to make this better for us if we really focused on our sprint and our carries, and when we compared it against other, we nearly call them tier 1.5 teams, we were just slightly down on a few of those KPIs. ანუ ეს სუფთა გაჭრებზე არის ლაპარაკი, ხა? ანუ რო შევადარეთ ჩვენი სუფთა გაჭრების საშუალო რაოდენობა სხვა გუნდების, ანუ tier 2-ის, მაგრამ tier 1-ის, tier 1-ის და tier 2-ის გუნდებს, ოდნავ ჩამორჩებით კიდევ სხვა ნაკრებებს რა ამ კომპონენტში. And then from this previous OEIC, all those numbers, all our numbers have nearly them doubled. მაგრამ ამ ბოლო 6 ერზე ეს ციფრები თითქმის გაორმაგდა ჩვენ შემთხვევაში რა. Okay, so so that's our speed done, right? So that's our big philosophy around just straight line speed. ეს იყო ყველაფერი, რაც ვილაპარაკეთ, ეს იყო სწორხაზოვანი სისწრაფე, ანუ აჩქარება და მაქსიმალური სისწრაფის ფილოსოფია რაც გვაქვს. And now what we're going to do is we're going to go through our generally kind of philosophy with you then as well. ეხა გავიაროთ არიდებაზე მუშაობა. მაგის ფილოსოფია. Yeah, how do we train agility because there's so many different ideas around there and everybody's got a big idea, but there's a few things that we wanted to re-find out. ანუ ბევრი იდეები არსებობს, როგორ უნდა განავითაროთ, თქვა მოქნილობა, agility მოქნილობა. მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენი მიდგომა, რაც გავავლით ახლა. Were we actually designing the agility drills to do what needed to be done? Can you say it easier? Sorry, yeah. Were we building our agility drills to actually do what we wanted to improve? No, what we ვცდილობთ, რომ ისეთი ვარჯიშები შევარჩიოთ, რომ მივიღოთ საბოლოო ჯამში შედეგი, რა შედეგიც გვინდა, რომ მივიღოთ. And what we tried to do is to try and identify
what the players needed to fix. Да, პირველ რიგში რა თქმა უნდა უნდა ისა, უნდა ნახოთ თქვა კონკრეტულ მოთამაშეს რა ჭირდება, რა უნდა გამოასწოროს კონკრეტულ მოთამაშემ. We broke them into four groups and others three up there but telling the last one. Да, დაყოფილი გვაქვს ეს მეორე 4 ჯგუფად, აქ სამი ხატია, მაგრამ გეტყვით მეოთხესო. So we've got fast thinkers, fast movers. ანუ პირველი არის სტრაფი მოფიქრალი, სტრაფი მომოძრავე მოთამაშე. Would be like Tedo. მაგალითად Tedo აბჟანდაძე. We've got fast thinkers, slow movers. ყავს სტრაფი მოფიქრალი, ნელა მომოძრავე მოთამაშეები. And then we've got slow thinkers, fast movers. და ყავს ნელა მოფიქრალი და სტრაფი მომოძრავე მოთამაშეები. And what we want to do is identify what were those key characteristics in each of those groups. მე უნდა გაგავისა ნახოთ თქვა რა არის მთავარი მახასიათებლები თითოეული ჯგუფის რა არის ეს. მე ოთხი არის აქ რომელიც არ წერია ნელი მოფიქრა და ნელი მომოძრავე მომთამაში. ჰა? არა, არ ღირდა. მაგრამ ყავს ყოველას ეგეთი მოთამაშეები ნაკრებიდან დაწყებული. ეს ლაპარაკია იმ სათამაშო ფიქრზე არ არის ლაპარაკი, ეს ლაპარაკია არიდებისას მოკლე დისტანციებში და იმაში რა ქვია წნეხში რა დონეზე ფიქრობს თქვა არიდებაზე ფიქრობს თუ შესკდომაზე ფიქრობს რა მოთამაშე. So with the fast thinkers, fast movers drills, we're just trying to make them better. We're not trying to do too much with them, we're just trying to get them to express themselves. პირველი რაც არის რა, სტრაფი მოფიქრალი, სტრაფი მომოძრავე მოთამაშეები, ვცდილობთ რომ უკეთესები გავხატოთ, რა ისედაც კარგები არიან ამ კომპონენტში და ვცდილობთ რომ ამ ვარჯიშებით კიდე უკეთეს შედეგებს მივაღწიოთ რა. With the slow movers we're really working on their movement mechanics and really enforcing good reactive gym work and reactive workout in the field. Strafimo pikrali nela momozdravo motamasheebs vtsdilobt rom an mekanikurat shevastorot mati mozdraobebi, imito aridebis mozdraobis mekanika sistrafisgan ganskhovdeba, ai es aridebis mekanika unda shevastorot am motamasheebs da mere darbashi ukve midis agari mushaoba petkebadobaze am motamasheebis, tvkat zalis petkebadobaze da elastigur petkebadobaze orivze mushaoba. With the slow thinkers, fast movers, we're just trying to get them to do a lot more drills on the field where they're trying to identify space and move into it as fast as possible. ნელი მოფიქრალებზე გვაქვს გვარჯიშები შერჩეული, სადაც უწევთ ამ მოთამაშეებს ყოველთვის ფიქრი და სტრაფი გადაწყვეტილების მიღება კონკრეტულ დავალებაში. And then we got the drills designed into three different categories. A closed drill, which would be working on that slow mover. ანუ სამ ნაწილად გვაყოფილი მე თქვა ვარჯიში. პირველი არის თქვა დახურული ვარჯიში, რომელიც ნელა მომოძრავე მოთამაშეებისთვის არის. The transition which starts focusing on the slow thinker. ანუ ეს ტრანზიშენი როგორ გადავთარგმნოთ, იმ დამეხმარეთ. გარდამავალი ვარჯიში, რომელიც ისა staff it's for a slow thinkers. The slow thinkers. ნელა მოფიქრალისთვის. And then the specific chaotic drills are for the fast thinker, fast mover. და სპეციფიური ქაოტური ვარჯიში არის სტრაფი მოძრავი, სტრაფი მოფიქრალი მოთამაშეებისთვის რა. And then one more turn, Okay, so just go through some of the closed stuff with you. ეს არის დახურული ვარჯიში. The slow movers. ნელი მოძრაობები, ნელი მომოძრავე მოთამაშეებისთვის. ეს იმას არნიშნავს, რომ აქ ყველა ნელია. Still working on that slow movers again. შენ თუ ხარ ინტრიგანტი. And reapply force. ცდილობს რომ მიიღოს, თქვა ეს დაწოლა და ისევ გამოიყენოს იგივე ფეხი, რომ მეორე მხარეს გადახდეს. And similar again, so this was an example of some of the drills that we use. Well, მაგალითია ეს ერთ-ერთი ვარჯი, მაგალითია რა ვარჯიშს ვიყენებთ. ამაზე იყო ლაპარაკი ცალფეხის ძალაზე და ცალფეხის პეთქებადობაზე რო თქვით რა. ხო, ხო, ჯი აუცილებელია. Okay, this is our transition, so this is where we might have we need to develop that fast thinking. ეს არის სტრაფი მოფიქრალის
ვარჯიშს როგორ უნდა განვავითაროთ ეს სწრაფად ფიქრის ვარჯიში რა. ანუ ის მე ვინც თქვა პაპას ვინც აძლევს ერთი მიმართულებით მიდის და მოთამაშემ მეორე მიმართულებით უნდა წავიდეს რა. That's really working on challenging the player to. Oh, that's hard. It's absolutely very difficult to move. Да, სხვა რაღაცა არის. Максимально сиtrapit მუშაობის დროს ეს უკვე არის ყველაზე რთული ვარჯიში ამ კატეგორიაში, რაც კი შეიძლება მოიფიქროთ, რა. ეს უკვე აღარ ვცდილობთ, რომ უბრალოდ არიდება გავაკეთოთ და წავიდეთ, რა. აქ უკან დგანან, ვერ ხედავენ მოწინააღმდეგეს და შესაბამისად ვინც წინ იყურება, იმ უნდა სწორად გაიაროს, ისე რომ არ შეეხოს არც ერთ მოთამაშეს წინ. It's question is why we got everything overhead? Because we want to develop that big thoracic spine. We don't want them running like that where they're limiting their hip extension. If we can open up their T-spine, they'll actually get more hip extension. კაი კითხვა არის რა, იმიტომ რომ ათლეტიზმშიც და სწორი სირბილის მექანიკის დროს რა თავარია რომ გამართული კონდეს ტანი, თეძო სწორი უნდა იყოს ხერხემალი. მე თუ კუთხეს ხრი, ეს მთლიანი ტანით უნდა გადახარო ეს კუთხე და არა ესე. შესაბამისად ყველა მოთამაშეებს ვაჩვევთ. ხო, შესაბამისად ვცდილობთ რომ აი ამ მოძრაობებით ტანი სწორად დავაჭერიოთ რა მოთამაშეებს მაქსიმალურად და ისე ამოძრავოთ რა. And then we go into some very chaotic drills then. Okay, and this is where it gets real fun. ეს არის ქაოტური ვარჯიში უკვე. ანუ 2-2-ზე ინდივიდუალურად ყავთ აყვანილი მოთამაშეები. So this is where we're doing a 2-on-2 drill where we're getting them to scan for space and work together as a team. That's what Gundurat Mushaos game. Certain guys always score. We got a Sudeb Slevos. იმიტომ ქაოტურია, არასტანდარტულია ეხლა რეგთან შედარებით, შეუძლიათ არიონ ხაზი ან ესეთ მიმართულებითაც გავიდნენ რა. I'm just taking space as fast as possible. So, and with all these chaotic drills, we're challenging as much about where to take space and how fast to take space as possible. ამ ვარჯიშებში რა ვასწავლით მოთამაშეს რომელი სივრცეები უნდა დაიკავონ და რა სისტრაფით უნდა წავიდნენ კონკრეტულ სივრცეებში. And again, this doesn't just go into certain points of the year. This is in our program continuously throughout the year. ესეთი ვარჯიშები არ არის თქვა კონკრეტულ თვეს რომელი წლის არის ყოველთვის არის ჩვენი ვარჯიში სისტრაფის არდევის ვარჯიში ნაწილი. So in summary, the work that we're working with at the moment is still trying to develop that max acceleration with a lot of heavy resisted sleds. ანუ რო შევაჯამოთ ყველაფერი, ანუ ამ საჩქარებისთვის მუშაობთ მაქსიმალურად თქო ციგებით, ამ ძიმე წინაღობებით მუშაობთ, რომ აჩქარება განვავითაროთ. And as we go forward into the coming year, we're going to be developing that max acceleration or the max velocity. და მე უკვე ვთქვა ამას რომ განვავითაროთ, მე უკვე ვიწყებ განვითარებას მაქსიმალური სისტრაფის უკვე რა. And another thing we've done really well that we haven't touched on today for a reason is making it a very specific drills. რასაც არ შევეხეთ, დღეს არის სპეციფიური ვარჯიშები, რომელიც უფრო რთული არის და მეტი ახსნა ჭირდება და დღეს ამით შემოვიფარგლეთ, რომ უფრო მარტივად გავაკეთოთ ყველაფერი და შემდეგზე გადავიტანოთ ეს უფრო დეტალური ვარჯიშები. თუ რამე ვიდეოები გინდათ, მე მიმართეთ და მოგცემენ ვარჯიშების ვიდეოებს. Okay, so what I'll do for the next 10 minutes is just go through any questions that you might have. კითხვები ხო არ გაქვთ და აი ეს ბოლოს 10 წუთი კითხვებს დავუთმოთ. შეიძლება რა. კი, როგორ? აი 10 მეტრიან
აჩქარებას გეკითხა რა. ციგების დისტანცია 10 მეტრი უნდა იყოს და აჩქარება თავისუფალი 10 მეტრი უნდა იყოს. თუ შეგვიძლია მაქსიმალურ სტრაფეზე იძახე? ყველა 10 მეტრის აჩქარება ციგით. ხო. აა კონტრასტული. კონტრასტული რო თქვით? სიგრძეები მაინტერესებს. ხო. წონი სიგრძე და თავისუფალი გარბენის სიგრძე გასაგებია რომ 10 მეტრი უნდა იყოს, მაგრამ წონის რას რო ანუ ანავითარებ აჩქარებას მაგაზე ვაპარებ ხო. So the distance for the sleds and non-sled accelerations if you work on acceleration is it 10 meters? 10 meters. Yeah. Now we pushed it up to 15 meters once we felt that we were really happy with our 10 meters. We pushed it up to 15 and then we had one block where we went to 20. ანუ 10-ით ვიწებთ, ანუ ჩვენ რო დავიწყებთ თქვა, მე 80%-ზე რო ავედით, ამ 80%-ზე ორი კვირა გავჩერდით და მე ეს უკვე ლაპარაკია 6 კვირა და 8 კვირაზე. მე დავიწყეთ უკვე 15-მდე და 20-მდე აწევა ამის. ამიტომ თავიდან ბაზა შესაქმნელია 10-მდე რა, აქსელერაც აჩქარების. ერთი კითხვა მაქვს, დროსთან დაკავშირებით, ანუ დიდი დასვენება რამდენს გულისხმობს და ახლოვე. What's the big intervals in between the reps, what specification can you make of this? So smarter guy than me, Charlie Higgett or Charlie Francis came up with for every 10 meters we do we have to take 1 minute break. Ანუ Charles Francis არის რომელიც არის მაგარი მწვნელი ამ სისტრაფების და მისი დაკვირვებით 10 მეტრიან აჩქარებას რო გააკეთებ წუთი დასვენება უნდა ქონდეს რა. ამ სოფლიო ჩემპიონს მეტებს ავარჩებდა ის. Strulis is up swarjishi? So what's the maximum amount of time of speed session? We've gone from an hour where we felt it was good. What we're happy with is when we've got lots of recovery within the speed session. So it's about the work that we get done in that speed session, not about the length of the speed session. So yeah, sometimes I feel that if we just do a 20-minute speed session on the field, it's just ticking a box, it doesn't do anything. ანუ ლაპარაკი იმაზე არის რომ თქვა რაზეს იდე იმას დაუბრუნდებით რა რომ ბევრი დასვენებები უნდა გქონდეს იმისათვის რომ მერე მაქსიმალური ანუ სისტრაფს ვარჯიშის დროს თუ მაქსიმალური სისტრაფით არ გაიქეცი რაში ნაზრი არ აქვს რა ამ სისტრაფსო შესაბამისად მაქსიმალური სისტრაფით აჩქარება რომ მიიღო ყველა აჩქარებაზე დასვენებები გრძელი უნდა გქონდეს რა ანუ რისი შესაძლებლობა გაქვს შენ თვალგალდა ჩვენ 20 წუთიანი ვარჯიშიც ხონია მაგრამ საბოლოო ჯამში მივედით იმ აზრამდე რომ ეს 20 წუთიანი ვარჯიში უბრალოდ ბიჭკის დასმა იყო რა ანუ ვარჯიში გავაკეთე ერთქვა რა ანუ ნახევარ ორი საათი 35 წუთიდან 1 საათი შეიძლება გქონდეს რა თუ გაქვს მაგის საშუალება რომ გააკეთო რა კვირის განმავლობაში თუ გაქვს ისეთი დრო რომ ეგ გააკეთო თუ არა და 15 წუთიანი სისტრაფის ვარჯიში არის უბრალოდ დანავაროტებული გახურება არის რა მექანიკაზე ვარჯიში სხვა ლაპარაკია მექანიკა შეიძლება ყველა გახურებაში ჩასვა თქვა თუ 5-10-15 წუთის განმავლობაში მექანიკურად იმუშაო მექანიკის გამოსწორებაზე მაგრამ სისტრაფის განვითარება უკვე სხვა არის რა. იქო წერა განრიგი რო იყო რა 1-დან 4-დან ხო ვიდაში იყო 15 მეტრი და იყო ვერ გავიგე რა იყო ანზე და იყო წითელი ფერი ქვედა იყო წითელი ფერი ხო საქით ეწერა რომ 15 მეტრი და 5 კვირის მერე ხო ისე გაზარდა 10 მეტრი ხო, ოღონ იმ შემთხვევაში თუ მოთამაში გამოყვა და განვითარდა რა, ან როგორც თქვით 60%-დან 80%-ამდე უნდა ავიდეს და იმასაც მაგარ სისტრაფეში უნდა აკეთებდეს და მეორე შეგიძლია უკვე 15 მეტრზე გაზარდო. სხვა შემთხვევაში ისე ურჩები 10 მეტრზე და ისე ურჩები თუ შეიძლება წონა დააკლო კიდე რა, ანუ მაგას უნდა დააკვირდეთ. Yeah, we were talking about there was in yellow there was 15 meters yeah. I explained it depends on the player and it's beginning from 5th week so exactly. Yeah that's yeah, okay. Now what's the minimum age of this kind of ras gulisqob an tsinagobit tsigebi ერთამ ერთამ საერთოდ გახცენტ რა ხა ციგებითაც და ისედაც so from what age can they start working with the sleds and without sleds Yeah, look, that's a hard question to give a full answer because of the maturation levels of Georgians, they're men before mm-hmm. I think everybody else in the world is. Yeah. So, possibly younger than what we might start with a guy in Ireland with, but anywhere where the movement technique is, like, remember, the first question was about this, is are they moving correctly?
ანუ ქართველები საერთოდ ადრე კაცდებიან და როგორც წესი, ანუ ვიდრე ვთქვათ ირლანდიელებიო, თუ რთული შეკითხვაო, მაგრამ თავარი არის ის, რომ მოთამაშე სწორად უნდა ასრულებდეს, ვთქვათ მექანიკურად ყველა ვარჯიშს რა ვარჯიშსაც გავაკეთებიებთ რა. ანუ ეგ არის მთავარი, თუ შეძლებს რომ სწორად შეასრულოს, აქ შემთხვევაში შეიძლება, ანუ თუ დაუდო ვთქვათ 40 კილო და მიაწვა და ტრაგი გვერდზე დარჩა და ფეხი აქეთ დარჩა, ის უნდა დაამთავრო ის ვარჯიში. ან მაგაზე არ ლაპარაკი. ან ლაპარაკია, რომ შეიძლება ცარიელი ციგით დაიწყო საერთოდ და მერე ნელ-ნელა 2 კილო ნახევრებით ამატო მერე რა. Specifics is the same, yeah. წელი მითხარი რა. So from 14 to 18 we will be able to do the resistance sled work. We might use sleds, but we'll definitely use resistant bands that we'll be exploring. Სიმძიმეზე და იმას მაგას არ იმას ვიზავ რა ქვია. უპასუხებ და მერე რა. ბოდიში. ისა, ანუ პირდაპირ დაკავშირებულია ეს ჯოხი რა. რაზეც ვლაპარაკობდი ხა. სიმძიმეს ვერ დაუდებ მოთამაშეს, ხო? თუ სწორად ვერ ასრულებს. მექანიკაზე არის პირდაპირ დაკავშირებული. მაგრამ უფრო უსაფრთხო არის რომ თქვენ ჯგუტებით დაიწყოთ მუშაობა, ვიდრე ამ რკინებით დაიწყოთ მუშაობა პატარა მოთამაშეებში რა. თავიდან. სწორად გაგეთებს მექანიკურად ყველაფერს რა. კი. მექანიკური კი. მექანიკური წონაზე არის ბოჯოხი, ბოდიში შეგაწყვეტებ, წონაზეა ლაპარაკი, დაუდე 20 კილო, ხო? შეიძლება მექანიკა ისე გაუფუჭდეს მოთამაშეს, რომ ვერ გაიქცეს უბრალოდ, ვერ გააკეთოს. ამაზე არის ლაპარაკი, მექანიკა და არა, რა თქმა უნდა. ვერ პასუხობ ზუსტად, ხო ხდებია რა, ანუ არ მუშაობს 15 იმაც. იყო აქე ჩამოყალიბებული სამი მეორე იყო იმას შეიძლება თვითონ დააწყებინო. მაგი არის რა, მაგას ვიძახი, მაგამდე მივდივარ საბოლოო ჯამში, რომ თუ შეუძლია შესო 7 წლის მოთამაშე ვერ შეგისრულებს ჯოხი, მაგას ვარიანტი არ არსებობს. როგორც გინდა ისე დაადე, რაც გინდა ისე დაადე, ვერ შეგისრულებს და 12-13 წლის მოთამაშე უკვე შეიძლება რომ შეგისრულო. თუ შეგისრულო, მაშინ შეგიძლია ამუშაო რა. კი, კი. აი, კითხვა ქონდა ერთ წამი და ესა ხო? არა, ხო. წონების ვარიაცია, როგორ მოწერ ციჩკარი. წონების ვარიაცია. ანუ რას გულისხმობთ, წონის მატება თქვა თუ? მაგალითად, გარკვეული შენახობი ეცი, მე ტონა დააგელი, კიდე გაარბენი, მე თავშა გავარბენი, სანაის როგორ მოწერ. So, his question is, აი, მოუსმინოთ რა. This question is if you start with the high weight and start reducing the weight in one session, how do you think it will work on the speed? That's going to cause the most of we do it differently. What we do is we do a really heavy sled and then we do a free run. Yeah. And that's what we want to do, because we have that really strong stimulus and that really light stimulus. Whereas if we start going into that middle zone, we're not getting anything, we're just getting a middle ground of not nothing but not really relevant. So we want the really force end stuff and the really non-force stuff. ან სპორტის სპეციფიურიც გამოდის რა, ანუ რასაც ლაპარაკობს ჩვენ რაზეც როგორც მუშაობ თუ არისო, თქვა თითქმის მაქსიმალური წინაღობით მუშაობიდან, თქვა აჩქარებას აკეთებ, იხსნი ყველაფერს და ყველაფრის მოხნით აკეთებ მე ამ აჩქარებას. აქ მუშაობ მაქსიმალური, ანუ სწრაფ ძალაზე მუშაობ ციგით და სწრაფ აჩქარებაზე, სწრაფ ფეთქებადობაზე მუშაობ, თქვა იმაზე უციგოდ და უწინაღობოდ. შუაში რო ავიღოთ ეს რა, რეალურად მოგცემს, რა თქმა უნდა, რაღაცა შედეგს მოგცემს, მაგრამ თქვა აი ამ ფილოსოფიით უფრო მუშაობთ ჩვენ, ვიდრე შუა ძალით რა, რა ქვია. ხო. ანუ მაგ კონტრასტულ ვარჯიშებთან დაკავშირებით რა. შუალედი რამდენი არის და მიდმული თუ არის ვარჯიშები, ანუ მოიხსნა, წავიდა. კი, გაიკითხვა. ხო, დაიტვირთ რაღაცით და მე უკვე აჩქარებული, ანუ უკვე თული რა წერა. ხო. კი. ფერინგი მიდის და ფერინგი თუ მიდის, ანუ მაგ შორის რამდენი არის და ეს. კი, კაი შეკითხვა არის. რამდენი არის მაქსიმუმი ასე დაწყვეტაზე რა? რა რამდენია? ლოტი, ანუ პროცენტულობით რა.
80%-ზე რო ვლაპარაკობდით ჩვენ? 80-ზე აი კონტრასტზე 100% ხوارდა მაგალითად 80. მაქსიმუმ 80-დან 90-დან იწყებ. Ara, kitkhav, kho. Ano, his question is in the contrast. Yeah. What will be the duration in between the contrast ones? So in between the heavy and light ones. Yeah. And is your philosophy like doing the heavy? Or what do you think about the philosophy of doing the heavy and few light ones in the contrast? Yeah. That's how we do it. So what we do is we will do a heavy set. We don't do a heavy one and then we do one, one, one. We go heavy set, so we'll do three sets of really heavy and we'll have a minute break in between all those sets. Then we'll have a 2 minute to 3 minute break and then we'll do three free runs then where with 1 minute break in between. And what's your load roughly on the heavy set? Well, we've gone up to 80% and that's where we found for the Georgian players is the optimal load for them to number one, prime the nervous system to run as fast as possible in those 10 meters. But number two, to accelerate through contact. And if it's in the gym, do you mostly eccentric or is it just... We do our eccentric stuff at the start of the big training block anyway, so we ticked off our eccentric. Getting eccentric work done is it's not a problem. We've got the strongest players in the world, so we felt we've ticked that box. Ანუ რა კითხვას დაუსვი რა, ანუ მაგაზე უპასუხა რომ ანუ ჩვენ გვაქვს თქვათ ეგეთი ვარჩევიც გვაქვს რა, რომ თქვათ გავაკეთებთ სამ სერიას მძიმე ციგას, დავისვენებთ 3 წუთი, მე გადავალთ გავაკეთებთ 4 სერიას აჩქარებას რა. ანუ ეგეც გვაქვს და შესაბამისად ისიც შეგიძლიათ რა კონტრასტული იქიდან იქამდე გადახვიდეთ ეგრევე. მეორე კითხვა იყო რამდენ პროცენტზე ავდივართო 80%-ზე და ძიმაზე დარბაში რაზე მუშაობთო? ანუ უფრო ექსცენტრიული ნიშნავს ან ჩასვლისას მუშაობაზე მუშაობთო თუ ანუ ჩვენ შემთხვევაში რა ანუ მაგის პრობლემა ნაკლებად ქონდა, ანუ როცა მუშაობ ექსცენტრიულზე კი აუცილებლად სამუშაოა მაგაზე, მაგრამ სხვადასხვა პერიოდში ვთქვათ მე მაგალითად მუშაობ მაგაზე, როცა ჰიპერტროფის ან მასმატების პროვისა პერიოდი მაქვს, მაშინაც მუშაობ ამაზე და ცალკე ამას არ ვაკეთებთ რა, იმიტომ რომ ჩვენ მოთამაშეები ფიქრობთ რომ მზად არიან ამისთვის და ეს კომპონენტი განვითარებული გვაქვს რა. ზოგიერთ გუნდს, ზოგიერთ მოთამაშეებთან შეიძლება დაჭირდეს ამის გაკეთება რა. Okay, but just two points I want to make. We don't build a house without good foundations, okay? So unless our technique and our movement or our sprint mechanics are 90% there, we don't do sled works. ანუ თავარი არის ეს რა, რასაც ახლა იძახის რომ სახლი მყარი საძირკველის გარეშე არ შენდება რა. შესაბამისად თუ საბაზო ბავშვს არ აქვს გავლილი, ანუ სირბილის მექანიკა, თქვა ციგის მიწოლის მექანიკა, თქვა ძალა არ აქვს საკმარისად განვითარებული იმისათვის, რომ ციგას მიაწვეს, ესე იგი არ ვაკეთებთ ამ ციგას რა. ჯერ ამაზე ვმუშაობთ. ჩვენ გვიყვარს საერთოდ ქართველებს და ყველას ქონია რა მაგის შემთხვევა, რომ ძალიან სწრაფად გვინდა რომ შევხედეთ რა და ვა, ესენი ნაკრები ნახე რა საკეთებენ და მოდი 13 წლის ბავშვს გავაკეთებიებ. რა იმაქ იწება პრობლემა რა, იმიტომ რომ აქ იწება ბავშვი რომ ამ დავალებას სრულად ვერ ასრულებს, მე იწება ვთქვათ ამ მექანიკის არევა და ასე შემდეგ რა. კი. ტიკო თუ არსებობს რაიმე სტანდარტი, აი მაგალითად 60%-ი არ დავიწყე, როდის უნდა გავუზარო 70-მდე, შენო სწორი ტექნიკა აქვს ამას. მაგრამ აი დრო, აი 10 მეტრიანი მონაკვეთის დრო. ხო. იმინდა კლასიკოსაც 60-ში. Do we have any standards of the runs? For example, we're doing 60% of the sled accelerations of 10 meters. Yeah. Are we counting any times? So what's the relevant good time, for example, for 10 meters, 60% acceleration that we think that is appropriate for developing the acceleration? And when do you progress to the 80% or anything like that? Yeah, so we do. So we look at the, we've got our max speed, our max 10 meters, and then we look at the drop-offs from the testing, yeah? And then if it goes anything below 80%, let's say it was an 80% increase in speed times over 10 meters. Does that make sense? No, drop off from the sound from the yeah. From the max acceleration. That's and yeah. The sled's too heavy, it's far too heavy. Huh.
ხო, ანუ თქვათ თუ ვაკეთებთ ჩვენ თქვათ კარბენს ვაკეთებთ 10 მეტრის და შემდეგ ეს გამკარბენიდან 80% სისწრაფის ვარდნა თუ არის ამ 60% ციგი საჩქარების ეს ძალიან ბევრია რა. ანუ შესაბამისად უნდა იყოს so what will be the range of it like 60% 40% we want actually stay within 50% of our max speeds. 50% მაქსიმალური სისწრაფიდან ვარდნა მისაღებია. ამის შემდეგ უკვე ესე იგი ძალიან ძიმეა რა. ანუ ერთი 10 მეტრა გაიქცა მოთამაშემ წუთსა და 60 წამში რა. თქვა 2 წამში. 2 წამში გაიქცა 10. წონის გარეშე. თუ მე ციგით გაიქცა იმაში რა ქვია 4-ში რო გაიქცეს უკვე 100%-ია ხო? ძალიან ძიმეა. ანუ შესაბამისად 50% უნდა იყოს რა ვარდნა რა. ხო, სამში თუ გაიქცა, მოსულა. თუ გაიქცა 4-ში არ მოსულა რა, უკვე უნდა დააკოტონა. კვირას თამაშობ და კიდე კვირას თამაშობ? ხო. ყოველ კვირას თამაშობ. აი ჩვენ ჩემპიონატთან ხან პარასკევს თამაშობ და კვირას თამაშობ ხან იმას თამაშობ. ხო. So the question is if you playing on Sundays. Yeah. What would be the good amount of the speed sessions in the week you doing and what would be the best time for do the speed? So to do a speed session like with our sleds and stuff. We want it 2 to 3 days post game. ანუ თუ ესეთი მძიმე ვარჯიშს გეგმავ, როგორც არის ციგით აჩქარებები და მაქსიმალური სისწრაფე ვარჯიში, მინიმუმ 2, მაქსიმუმ 3 დღე უნდა იყოს გასული თამაშიდან. But it's got to be 3 days away from the next game. და ეს უნდა იყოს 3 დღის დაშორებით შემდეგი თამაშიდან ასევე. ერთხელ რა. So on a 6-day turnaround it'd be really hard to get done. 6 დღიანი იმაზე, რა ქვია, 6 დღიანი შესონება თუ გაქვს თამაშთან თამაშამდე ძალიან რთული იქნება სისწრაფის ვარჯიშის ჩასმა. ლაპარაკია მაქსიმალური სისწრაფე, მაქსიმალური ძალით აჩქარებებზე და რა ქვია, ციგებზე და ასე შემდეგ, თორე სისწრაფის ტექნიკაზე მუშაობა რა თქმა უნდა შეიძლება ყოველთვის რა გააკეთო რა. Like I said at the very start though, we're not doing just on one day or another day, it's traced in throughout the program throughout the week. Be movement mechanics when we're doing warm-ups. როგორც ეხლა გავცემ პასუხს. როგორც თქვით, ესე იგი ჩვენი სისწრაფის ვარჯიშები რა კონკრეტულ დღეზე არ არის ორიენტირებული. ვცდილობთ რომ ყველა ვარჯიში ყო რაღაც პატარა კომპონენტი მაინც ვივარჯიშოთ მთელი კვირის განმავლობაში რა, ის ქნება გახურებებში თუ ასე და ასე შემდეგ რა. შტანგის დარბაზში, გახურებებში და ეს ხო სულ. არა სათამაშო კვირაში რამდენჯერ შეიძლება? If you are in a pre-season, not playing, yeah. How many times you can do speed? We go up to 2 ორი. 2 to 3 times. 3 დღე უნდა იყოს. 2 მას 3 დღე არ არის? 3 დღე უნდა იყოს ყოველდღე და არ. ხო, დაახლოებით რა. ეხლა ორ შაბათ კვირას ხო ისვენებ და თუ არ თამაშობ რა. რეალურად შეიძლება ხო, კაი. ორ შაბათს ივარჯიშე ხო? ორ შაბათს ივარჯიშე, მე შეიძლება 5 შაბათს ივარჯიშო და მე ისე ორ შაბათს ივარჯიშო რა. ანუ ეგეთი დაშორებებით უნდა გააკეთო. მაგრამ კარგია რომ, კარგია რომ ანუ სისტრაფის ვარჯიში კეთდება, რაც შეიძლება ახლოს კვირის დასაწყისში, რომ მაქსიმალურად დასვენებული იყო და მაქსიმალური სისტრაფის გაკეთება შეგეძლოს რომ შეასრულო რა ვარჯიშებში. How many here are working with clubs at the moment? No, I think all of them. ყველა მუშაობთ ხო კლუბებში, ხა ვინც აქვართ რა, yeah. And then how many have speed gates? Randens gaqt lazeruli sistema, vtkvat imisi. Okay, so aragat. How can we be looking at 50% drop off then? So that's why it is more too big in this. ანუ ეს არის მიზეზი იმისი, რატომ არ ჩავედით უფრო მეცნიერულად რა ამ ყველაფერში, იმიტომ რომ ლაპარაკობთ 50%-ის ვარდნაზე და როგორ უნდა გაზომოთ ეს 50%-ის ვარდნა რა, თვალით. როგორ შეიძლება ვიხილოთ ეს?
ეგეც მუშაობს, შენ რო იცოდე. და რა? ჩარბენა, ხო? მუშაობს, მართლა გეუბნები, უსო არ არაობა ჯობიაო. გაიშნიკებს რა, ტყლაში გაია რა. It's talking about the speed singles. Yeah, you can make the tempo. So what I wanted to do today was just go through stuff that you can take away straight away. And then the next speed session, if people want to do it, I'll go through the really scientific stuff then. ანუ ეხა ეს რა თქმა უნდა ეხა ბანკუმას თქვა რა ჩვენ მთელი ბავშვობა და რაც გავიზარდეთ ხელით გვაქვს აღებული და მაგითი ვარჩევდით მაგითაც შეგიძლიათ გაზომოთ არ არის ზუსტი რა თქმა უნდა მაგრამ ეხა მინიმალურ ვარიანტში მიახლოებით წამი ორი წამის განსხვავებას იმაშები რა ეხა 10 მეტრში ხო ეგა იგივე საათს უნდა გააკეთო ამიტომ ეხა არ არის შენ რეაქციაზეა დღეს ეხა აი ეგეთ დეტალებზე ეხა ჩვენ ბევრ ვთქვათ მე განსხვავებ ბარი თქვა მოთამაშე რა პრობლემა აქვს რა უფრო ძალის ანუ ფეთქევადობის ძალის ფეთქევადობის პრობლემა აქვს თუ სისტრაფის პრობლემა ამის განსაზღვრა როგორ ხდება სისტრაფეები თქვა მე რა ეს დეტალები ყველაფერი ტექნიკური რა ტექნოლოგიური დეტალები შემდეგ ისთვის გადავდეთ იმისათვის ეს ყველაფერი შეგეძლოთ თქვენ რომ აიღოთ და მინიმალური დოზით კლუბებში გადაიტანოთ რა მაგიტომ აღარ ჩავდივართ იმ სიღრმეებში რა Then his feet are going to come back so you could slide a credit card underneath it. So he'd be up on just to the forefoot. ანუ სწორად დავაყენებთ მოთამაშეს და წინ გადავხრით მერე და რო დავაყენებთ ან მთლიანი ტერფი არ უნდა იყოს რა ანუ ცოტათი დაშორება უნდა იყოს ქუსლებში სივრცე უნდა იყოს რა უკან Then he's going to get one knee up to as high as his hip and he's going to have a low heel so he's going to have a low heel მერე მუხლი ადის მაღლა ანუ თეძოს სისწორეზე Then his toes are going to be pointed up towards his shin და თითისწორი უნდა იყოს მიმართული მაღლა. And a typical problem that we see is that everybody starts rounding the top of the back. პრობლემას ასაც უჩეხებით პირველს არის წელისა წელში მოხრა რა. ანუ We try to say is big chest. აი ასაც ვეუბნებით სასწავლებლად არის მკერდი გამოზნიქა. და What we try to do is we just do a slow exchange, so a slow change. ნელი შეცვლა არის. Good and slow change really slow good yeah so that he's ingraining the pattern yeah და ეს ნელი მოძრაობით ვიწყებთ დამუშავებას and then we'll start changing up the drill so we might do a one so back finish and so yeah ეს განვითარებულია უკვე ცოტათი 1-2 1-2-ზე გადავიდა აქამდე 1-1 იყო okay right so that's how we warm up those drills okay then we'll go over towards this way and we'll put a band on him then as well okay ეხა გადავდივართ უფრო მოძრაობის მოძრაობით გახურების ვარჯიშებზე და მექანიკის ხო კი ბავშვებისთვის ხო ანუ ეს არის ის აი, 1 minute. ანუ ეს არის ბიჭო, კიდევ ერთხელ გიმეორებთ რა, გავიმეორებ, დაუბრუნდები იმ ლაპარაკს რა, ანუ ბავშვებისთვის ვარჯიში შეიძლება, არ შეიძლება, ბავშვებისთვის არის ჯგუტები რა, რკინას თავი გავანებოთ სადღაც 16 წლამდე, 15 წლამდე მაქსიმუმ რა, მაგამდე რა. Don't go crazy with hands. They've got so much other things going on with their hands. Focus on the lower body. ანუ რეგბისტებს რო ვარჯიშებს რა, ანუ ძალიან დიდ ნაწილს თქვენი ვარჯიშების გამიზან ტექნიკის გამოწვევას ხელებს ნუ დაუთმობთ რა. ანუ ძირითადად ფოკუსირება გქონდეთ უფრო ფეხებზე რა. So Benny's just going to go into a walk for 5 meters. 5 მეტრით სიარულით მარშებს გააკეთებს ეხა. He's lent over and he's getting that low heel recovery. ანუ სრულ ტერფზე დადგმა და მერე წამოწევა. თვითონ აბიჯის აწევაზე. And the two key points we're trying to have is push the ground away. Push the ground away. ანუ თავი რასაც ვასწავლით მოთამაშეს არის მიწიდან სწრაფად აზიდვას რა თვითო ფეხის დადგმაზე. Okay. And how we progress it on is that we're going to go into bounds now. And the thing is he's working on here is pushing the ground away. And what we say is breaking the wood with the knee. So he's trying to get a good strong knee drive. ეხა შემდეგი ვარჯიში იქნება გადახტომა, რაც მოიცავს თქვა ისევ მიწიდან სტრაფათა წევას, ფეხის და მუხლით შუშის გატეხვას რა.
ეგეთი მარტივი მინიშნებებით შეგიძლია დაასწავლოთ რა. Big bound for distance, yeah. And the actions that we're saying is that it's like a scissors. It's not a up and stretch out. It's a quick power drill, yeah. მოძრაობა უნდა იყოს მაკრატელივით რა და არა დაყოფილი მოძრაობები რა. მაკრატელივით დარტყმა წინ ეგრე. So Benny goes again, and the two things I'm saying to him is imagine your hips are like a scissors. So he's going scap scap, and then he's getting good strong knee drive. ანუ თავი არის რომ თეზოები და მოძრაობა უნდა იყოს მაკრატელივით და მუხლი ჩუშა უნდა გატეხოს რა. Good. There we go. Yeah, boom. Good. Okay. And something that he tried to do there, because he knows what I'm looking for, is that he's trying to flick up to the heel. When I'm working in a 10 meter zone, I don't want to see too much of that flick up into the heel. No, ანუ რასაც აკეთებს ახლა ვარი უკნიდან გამოკაჩვას წინ. აი ამ მომენტში, ამ სიტუაციაში როცა გადახტომებს ვაკეთებ, მაგას არ ვაკვირდებიო რა, ძირითადად დარტყმა წინაწევას ვაკვირდებიო რა, თან ჯგუტით რომ მუშაობ განსაკუთრებით. Okay, and then sorry, one thing. Give him a ball then, and what we want to do is have him press up into his chest so it keeps that T-spine nice and straight. შემდეგ რახან რეგბის მოთამაშეები ვართ, ბურთსვას ლევთ, კერძე უნდა მიიკრას ეს ბურთი და ბეჭები შეკრული უნდა კონდეს რა. ამ კერდი გამოზნექილი. And then we'll ask him to do bounce again. ისე უთხოვთ რომ გადახტომები გააკეთოს. Good. Okay, might be getting small but tired I reckon. And then we'll get him to walk in. And then within these 10 meters we always give him a minute break, so we give him a minute break. ყოველი 10 მეტრის გაკეთების მერე ერთი წუთი ვასვენებთ რა. So now what he's going to do is he's going to go into his accelerations for 10. And this is where he's leaning over, he's got the ball in tight and he's trying to sprint out those. შემდეგი იქნება აჩქარება, საიდან ქვევიდან დაბალი მოხრილი პოზიციიდან ნელ-ნელა გაიშლება და მოძრაობას გააკეთებს. Good, nice. Good, nice. Okay. And the other advantage of getting that good strong knee drive is it makes it very hard to tackle then as well, or you wouldn't want to tackle that. მუხლის აქნევის კიდევ ერთი უპირატესობა ის არის რომ ბოჭავისთვის ართული ხდება რა ბოჭის გაკეთება ან ტკივნეული რა კიდევ ერთი. Okay. And then what we brought out today was what we use for our sleds, which is the run rocket. ამის შემდეგ გადავალთ ციგის მაგივრად, აი ეს run rocket იგივე პრინციპი არის. რასაც გავაკეთებთ მაგის ვარჯიშებს რა. Okay, so that's what we hope will take care of our acceleration. ანუ მე მგონი ეს ბაზური აჩქარების ვარჯიშები გავიარეთ რა. უკან დაუბრუნდებით ახლა ისევ ნენასე ღობესთან. When we're working with our batteries or our big long distance runners, instead of doing the wall drill, we'll do the wall drill from the side. ან უკანა ხაზისთვის მე 15-ისთვის კრაინებისთვის ვინც მორბენლები არიან, იმის მაგივრად რომ კედლის ვარჯიშები გავაკეთოთ, გავაკეთებთ გვერდულად კედელთან ვარჯიშებს რა. მუხლი ამოკაჩული, წერი აღლა მაღლა აკაჩული. ანუ მუხლი აკაჩულიდან დაბლა ჩაგვაქვს, უსმევთ, 4 ან ხაზავთ მუხლით და ისე უკან ამოგვაქვს რა. ხელი რო ეტეოდეს, ისე მეორე ფეხზე უნდა იყოს აწეული თითის წვერზე. გაუსვა 4-იანი გადახაზე მუხლით და ისე ამოწიოს უკან რა უნდა. And now he'll go on my clap. Yeah. დაშზე აკეთებს. Again. And all the same time trying to maintain that good mechanical posture. და ყველა ამ ვარჯიშის განმავლობაში უნდა კონდეს მკერდი გამოზნექილი, სწორი წელი. სწორი მკერდი და ტანი. Right. Yeah. Double one up the hamstring when you go. And we're still trying to get that knee, so we want that to be the same. So the same height, so the outside of the knee. When he strikes down, he wants to make a figure four. So that we have a four between. ეს არის 4-იანი რა დას ლაპარაკობთ რა. And he comes back up.
ანუ საწყისის დროს მუხლი და თეძა უნდა იყოს ერთის წორეზე, ანუ მუხლი საკმაოდ მაღლა უნდა ქონდეს ამოწეული. უსმევს ტერფს, 4-იანს ხაზავს, რაც ნიშნავს აი ამას, 4-იანი და ისევ ამოგვაქვს საწყის პოზიციაზე ზევით. And all the time you strike it underneath the hip, so come down nice and slow, strike underneath the hip like you're striking a match. Back up, pick a four and then punch the knee through. Okay? All right, so we can use these with kids and we can use them as warm-ups. Everybody got that? Yeah. You can do 20, you can do 10. ეს ისეთი ვარჯიშია, ხა რომ ბავშვებში შეგვიძლია გამოვიყენოთ და შეგვიძლია დიდი რაოდენობითაც გააკეთებიო, ამით ვერ გადაღლი ხა ბავშვს რა. უბრალოდ მოსაბეზრებელი იქნება და შეიძლება აღარ აკყვეს რა. თორე ისე და გახურებებში დიდებისთვის. But if the technique starts getting really bad, stop it. Don't reinforce bad patterns. თუ ტექნიკა უარესდება, უნდა დაამთავრო, ესე იგი დაღლილია ბავშვი და ვეღარაფერს აღარ გამოასწორებს რა. Okay, and this is our running mechanics, so then we go back over to our little hurdles or the barriers is what we call them. Obviously the barriers and Benny's going to hopefully not mess us up. ისევ გახსენებთ, ეხლა მუშაობთ მაქსიმალურ სისწრაფეზე ბიჭო. და არ ქვათ რა. ანუ ბარიერიდან ბარიერამდე არის მეტრა ნახევარი დაშორება. We know that two things will make a player fast: his stride length and the amount of strides he gets in. ორი რაღაცა არის, რასაც მოთამაშეს უფრო სტრაფად აქცევს, ეს არის ნაბიჯის სიგრძე და ნაბიჯის სიხშირე. Now we'd like it to be 2 meters long, but then it's pretty small. ჩვენ გვინდა რომ 2 მეტრა გქონდეს დაშორება, მაგრამ ბენი ძალიან პატარაა და ვერ მიწოდება. So yeah. Now we start with the dowel or the stick on the back. We always start on the back. ყოველთვის start with a ball, yeah. ყოველთვის ვიწყებთ ან ხელებზე დადებული ჯოხით, ან ბურთი მკერდზე მიდებული რა, რომელიც უფრო მარტივი არის შედარებით. And hopefully Ben doesn't take all the hurdles with him and he runs through nicely. და შეესწება რომ ბენი არ აკრიფოს მთელი ბარიერები, ისე გადაირბინოს ახლა. დავა. ეს მარტივია შედარებით და იმ. Okay, so get him to walk back. And walk back slowly. Yeah, slow. Right. So when we're going over, that's what we want to see, is that good, nice, strong. That's what the 4 points of the hurdle is, to get that knee drive. ანუ რაზე არის ლაპარაკი რა, ხა აუცილებლად უნდა ჩანდეს სურათი, უნდა ჩანდეს ესეთი მუხლი მაღლა უნდა ქონდეს ამოწეული და წელში მოხრილი არ უნდა იყოს. შეგხვდებათ ბავშვებში მუშაობის დროს და დიდებშიც, რომ მუხს აიაქტოვებს და ესე აბიჯებს რა. ყოველთვის ეგ არის პრობლემა, რაც შესაბამისად ესე იგი ცოტა გრძელი არის, უფრო უნდა გაუმარტივოთ და ნელ-ნელა მიხვიდეთ აქამდე მერე რა. I'd rather a player do it slow and still do it than do it fast and the technique be rubbish. ყოველთვის შეიძლება დაიწყოთ ნელიდან და მარტივიდან და მერე გააგრძელოთ, იმიტომ რომ ჯობია რომ ნელა გააკეთოს მოთამაშემ და სწორად ვიდრე ჩქარა გააკეთოს და ვაფშე არასწორად რა, იმიტომ რომ ირევა მიქ მექანიკა საერთოდ და ყველა ცუდ რაღაცებს მიეჩვევა მერე რა. უფრო მეტი ანუ სიზნელე რო გავავართულოთ, ხელები მაღლა ავაწევიოთ, ეხლა ბენის იქნებ ეხლა დავაგდოთ. And so ask the question, why are we doing that? It's to actually open up that T-spine, that upper spine, so that we're not running with a curved back limiting our hip extension. კითხვა იყო იმაში, რა ქვია, პრეზენტაციის დროს რატო ვაკეთებთ ამას რა, იმიტომ რომ ზედა წელი მაქსიმალურად გამართული კონდეს და მოხრა ავირიდოთ რა. And yeah, the main thing that we want to see is that he's getting a straight knee drive and he's not wrapping the legs around. თავარი რასაც უყურებთ და რასაც ვაკვირდებით არის რომ უნდა ამოწიოს მუხლის ამოწევით გადარბის და ზედ გადარბის ბარიერებზე და არა გვერდიდან ატარებს ამ ფეხს. Okay, and then what we might do is we might superset that in over so like he comes in and he'll start doing his step A's. შეგვიძლია ეს მივაბათ რა, ანუ ეს ვარჯიში გავაკეთოთ ამასთან მიბმული რა. ისევ რასაც უყურებთ მუხლის ამოკაჩვას და ამას ვანვითარებთ და ფეხის კონტაქტი სისწრაფე მიწასთან რა. Knee drive, get that knee nice and high and keep that chest up. Yeah, good. Okay, and walk back. And we can use that as part of our warm up and we can use that as part of our long term athlete development. ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს ვარჯიშები თქვა გახურებაში და ასე გრძელვადიანი განვითარების სქემაში გქონდეს ჩასმული. The next thing we might superset that with is can-can.
შემდეგი შეგვიძლია რაც გადაობათ ამას ეს And we're just working on that ankle stiffness and contact time. Kan. Да ისე კოჭის სიხშირეზე ვაკეთებთ ამას ამაზე აქცენტს და მიწაზე კონტაქტის სიხშირეზე. So what we want to do is we want every person running over a higher hurdle, you know, that we're actually getting a full knee drive over. Because even when you go over these, you might not actually get that full knee drive, but we want to get a knee drive. But we start off low before we go high, no matter what height they are, yeah. So we start low and then we'll work them up. კითხვა იყო ესეთი რა, რომ მაღალი მოთამაშეც ესეთ დაბალ ბარიერებზე აკეთებსო და პასუხი ესეთი იყო, რომ ყოველთვის შეგვინდა რომ რაც რო მაღალ ბარიერზე გავაკეთებიებთ, ანუ რას ნიშნავს, რომ მუხლი 90 გრადუსზე ამოგვაქვს, იმიტომ რომ მაღალი მოთამაშეც შეიძლება აი ეს იყოს ამაზე გადაბიჯება რა, მაგრამ ვიწყებთ ყოველთვის დაბლიდან და მერე ნელ-ნელა ვზდით რა. So look, at the end of the day we've got to get good movement mechanics and that's what we're reinforcing here, but we've also got to expose the players to running fast, because the only way to truly get fast is to actually practice running fast. ანუ ამ ყველაფრით, რა თქმა უნდა, მექანიკას გამოუსწორებთ მოთამაშეს, მაგრამ იმისათვის რომ მოთამაშემ უფრო სწორად, სწრაფად გაიქცეს, ამისათვის სწრაფად უნდა ვარბენინოთ რა. So if I can get you just to push back. ოდნავ ჩავიწიოთ უკან თუ შეიძლება და Okay, and we're going to do a modified hollow. Okay? So Benny's going to run out to the first five. He's going to get good technique in the second five and then he's going to reapply it to the end. იმ ვარჯიშზე რაც მაქსიმალურ შესაძლებლობის ვარჯიში იყო რა, ანუ 10 მეტრი აჩქარებას გააკეთებს, მე 10 მეტრი გააკეთებს ტექნიკაზე, მაღალი მაქსიმალურ შესაძლებლობის ტექნიკაზე და მე ბოლო 10 მეტრი ისევ აჩქარების ტექნიკაზე, აჩქარების მექანიკაზე გადავა რა. ყოველთვის 3 წერტილით ვიწყებთ აჩქარებას. გადაია. Boom, out, technique and then reapply it, boom, gone. Really quick, yeah, he's so fast, you can see him. Okay, we're going to bring it out. So, we're working those that piston-like action for the first 10 meters. It's 5 here, but 10 pistons. Then when he gets into the upright, we want to see the similar mechanic that we reinforce the defense. ანუ პირველი 10 მეტრი არის მაქსიმალური ფეხის სიხშირე და აჩქარება, რომ გაივლის პირველ 10 მეტრას, მერე იმართება და ღობეზე რაც ქონდა ყურადღება გამახვილებული, მეორე გვერდულად რო ვიდექით, მაგ ტექნიკას ვანვითარებთ ოღონდ მოძრაობაში და ბოლო 10 მეტრზე ისევ პირველ 10 მეტრაზე რაც გავაკეთეთ, იმას უბრუნდებით რა. Okay, pretty okay. როგორც ხედავთ, ეს იმას არნიშნავს, რომ შუა 10 მეტრში სისწრაფე დააგდო და ძუნძულით გაიქცე რა. ისევ სისწრაფეს ინარჩუნებ, მაგრამ ისეთ სისწრაფით არ გარბიხა. Then 45 degrees იწყებს მოხრით და ნელ-ნელა მერე იშლება ბოლოსკენ რა. Good, upright, good and then boom, re-accelerate then again. Good. როგორც ხედავთ, წელში მოხრილი კი იწყებს აჩქარებას, ეს იმიტომ ხდება, რომ არ დავარდეს უბრალოდ რა. როგორც კი სირბილს იწყებს, ეგრევე იმართება წელშიც და თეძოსაც წინწევს რა. Okay. The other way we modify that up or let's say we're not getting the technique, he's still rounding up with the technique. We'll get this a whole like heavy medicine box, maybe a 4 kg medicine box. თუ ისევ ეს პრობლემა, ანუ წელში მოხრის პრობლემა გრძელდება, ამ შემთხვევაში შევეცადოთ, რომ დავაჭერიოთ 4 კილოიანი მძიმე ბურთი ხელში რა. ამ შემთხვევაში წინ ვეღარ იხრება რა და უნდა გასწორდეს მაქსიმალურად ეს აძლევს მაგის მინიშნებას რა, ტანს. Okay, all right, so that's kind of our speed work, okay? And then we'll expose it longer and longer as the season goes on. ანუ ეს არის ჩვენი სისწრაფის ვარჯიში, აჩქარების და მაქსიმალური სისწრაფის ვარჯიში და ეს მერე ვითარდება სეზონის განმავლობაში უფრო და უფრო და უფრო მოთამაშე. კი, აბა, ხო, რა თქმა უნდა. ეგ არის მიზანი, სწრაფად ვერ გავიქცევთ, სწორად ვერ გავრბივართ რა. რაც არ უნდა ძლიერები ვიყოთ. Okay, so we're going to go back down again to the next side. Okay, and what we're going to
just start working on is our change direction. So we're actually going to use all this grid. So. Before we move, ერთი რაღაც არის კიდე რა, ან თქვენ ვინც ხართ, თქვა პატარა ასაკის ბავშვები, ვინც გყავთ 14, 12, 11 წლის ბავშვები. თქვენ ხართ ისეთ ბავშვებთან მუშაობთ, ვისთანაც ესეთი რაღაცები მექანიკაზე მუშაობა უნდა იყოს პირველი პრიორიტეტი რა. იმიტომ რომ თქვენ ხელავთ თქვენი ბავშვები, ვინც გყავთ ამ ხელა ბავშვები, ვარჯიშის დაწყებიდან ვარჯიშის ბოლომდე შეიძლება მთლიანად გამოასწოროთ მათი მექანიკა და როცა უკვე 20 წლის ბავშვები ბიჭები მოდიან, 20 წლის ბიჭოს ვეღარაფს ვეღარ გამოასწორებიათ გარდა აი 0.1-ისა რა, რაღაცა აი მაგ პროცენტობით რა. ამიტომ ეს დრო გამოიყენეთ მაქსიმალურად, რომ გროგ იმუშაოთ მექანიკის გამოსწორებაზე რა, რომ აი ეს გაუჭდეს, სწორი სტირბილი, სწორი მექანიკა გაუჭდეს თავში ბავშვს რა. Я. Გადავედით მარიდებასა. Okay, so as we move on, right? So the first thing is we've got Lee and we've got Ben. Lee's going to be the mirror. So Lee's going to mirror whatever Benny does. So they can only work on the line. So Benny, if you're going that way, you can only go straight across the line. ხაზებზე მუშაობენ და ლი სარკისებურად დაყვება ბენი რას საკეთებს იმას რა. მარტო გვერდზე. ეს არის იმისთვის რომ განვავითაროთ სწრაფი მოძრაობა რა ლატერალურ. Really basic. Okay, so 10 seconds off you go. Let's go. Good. Nice. I'm relaxed. Cool. Okay, so now we want to modify that up, okay? So Benny has the ball. ეხა გვიდარო ცოტა განვავითაროთ ეს ვარჯიში. Benny goes across and then Benny decides when he gives the ball to Lee. So Benny gives the ball to Lee and now Lee has got to try and score. გვერდზე მოძრაობის შემდეგ Benny pass როგორც კი აძლევს, Lee უკვე უტევს რა და Benny იცოს რა. Okay. You and Benny can take space. No, Benny can't take space first. But as we go along we modify it, Benny can start to take space. თავიდან შეგვიძლია ისე გავამარტივოთ რომ Benny-ს არ მიუცეთ საშუალება რომ პასის მერე სწრაფად ახუროს, რომ მეტი საშუალება კონდეს შემტევს რომ ლელო დადოს და მერე როგორც კი განვითარდება და შეძლებს ეს შემტევი მოთამაშე რომ უფრო აქტიური იყოს და უფრო შედეგიანი, მაგ შემთხვევაში მიუცენ საშუალებას რომ ავიდეს და დაცვის ხაზე აწიოს წინ. Okay, so let's go and try it out. So they're going across. Good. Throws it in. Five and five space and good. Nice try. Good. Okay. Good work. And then we'll go. Okay. Right, so then we've done that one. Alright, then we come in closer. Okay. Benny's facing forward. Okay, so we're starting to move on to the stuff. Lee has a hold on Benny, okay? Lee has to get to either one of these cones. And Lee უნდა მივიდეს რომელიღაცა ფიშკაზე რა, აქეთან იქით. რომელიმეზეც რომელზეც უნდა. Benny can only go once Lee leaves the go. Benny შეუძლია რომ იმოძრავოს მარტო Lee რო ხელს გაუშვოს მაგ დროს. And ფიშკამდე უნდა მიასწროს რა. Okay. Сул ერთია 4 ფიშკიდან რომელ ფიშკაზე გაიქცევა. Now we've got a pretty small here, you can make it as big as you want or you can add in gate. Упро რო გაამარტივოთ, შეგიძლიათ უფრო დიდი კვადრატი დახაზოთ, ან შეგიძლიათ კარიბჭე ისედი დაამატოთ რა, ანუ ხელის მოსაკიდე. Киса კარიბჭეები შექმნათ რა, სადაც შეუძლიათ რომ გავიდნენ მოთისა. მოთამაშეები. ან აქ ან იქ. Okay. And you see a lot of fun going on too, yeah. ეს ვარჯიშებში ძალიან ბევრი არის თქვა ესა ხალისი და ბავშვები ერთობიან და თან სწავლობენ ამ მოძრაობას რა. So that's working. არიდების. On our fast thinking then again. Да, უფრო სწრაფ ფიქრზე არის ორიენტირებული ეს ვარჯიში. Yeah. Yeah. Good. Yeah. And eventually they've got to get that really quick reactions, okay? All right, if I can borrow two people you're right here. Come on, you're coming. ერთი კაცი გვიდა რა კიდე რომ დაგვეხმაროს. Right. So, this time the three boys are facing down that way. You're on the cones, so you're on this way. And you're facing you go on the line. And all they can do is they can only go back and forward in a straight line. So you can only go there to here. Да, матче узлят марто имоздравонсо. Гвердებზე. And then now this time Lee is trying to navigate the whole way. დაიწყეთ მოძრაობა აქეთ იქით. ერთმანეთს ნუ მიყვებით არეულად. Okay, good. Nice step in there, okay? So he goes in and around to it. And that's trying to change that fast movement, fast thinking now again.
ეს შეგვიძლია ვცდილობთ ამით რომ შევცვალოთ, გავამუშავოთ სტრაფი მოძრავი და სტრაფი მოფიქრალი რა. Okay, really nice and easy, okay? Now to make it harder, they're going to look at lead this time, yeah. რო გავართულოთ ეს, შემოვატრიალებთ. და ისე მოძრაობენ, ისე ლატერალურად მოძრაობენ რა გვერდებზე. Nice, good work. Making it look good, yeah? Making it look good. Okay, that's it. Okay, and now if we can go into the next one. So if I get... Now it's your turn, take it, kid. Alright, where's the... Yeah, Ben, so Ben, you're in here again. Okay, guys, if I just get just a push over to... So that guy, now it's your turn, kid. I recommend you this one as well. Huh. So, it's T versus Benny. They're just playing tight, so this is Bob, and this is Bob. They're just playing tag and they're trying to go to either side, yeah? Good. Okay? So, right, listen. So, the rules were, sorry, I should explain the rules. As long as I'm not in, I have to get out of the grid. Can you say it again? So, if Benny has, if I have to tag Benny, Benny, I can now leave. But if I tag Benny, he can't leave. Ანუ ვინც ადებ დაჭერობანა რა მარტივად რა. ხელს თუ ადებ უნდა დაგიჭიროს და გაექცე. რო დაგადებს შენ უნდა დაიჭირო რა. Yeah, we got. Okay, now we're playing two touch, okay? So these two boys are trying to get down to those tries without getting touched. ეხა ეს ორი მოთამაშე შეეცდება რომ ის ხაზი გადაკვეთოს ხელის დაუდებლად რა. რაც უნდათ იმას აკეთებენ. ჯვარი, ყველა მიმართულები შეუძლიათ იმოძრაონ. Okay, I'm going to play it again. Oh. That's it. Okay, and then last one, so... Empty key there. Hold it. Okay. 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 And you can develop this up to having a randomer in here, so... ანუ ვცდილობთ რომ ჩვენი ჩარევით რაღაცა უფრო გართულებით, ვცდილობთ რომ მეტი ქაოსი შევიტანოთ რა და უფრო გაურთულოთ მოთამაშეებს დავალებები. თანმიმდევრულად.